Salam shudobis, megobreba, mogesalmebit. Moklet. Ar shemezlo dges. Ar gamoukhmaurebodi. Chveni tavrobis ganzkhadebas, ro 2024 tsels. 2024 tsels turme ise gemrielat izrdeba sakartvelos byudzheti da iseti ekonomikuri zrda ari sakartveloshi ro pensiebi izdeba, khelpasebi izrdeba. Da moklet ra, chota gvaklia, komunizmshi vart ra, ei nateli momavali ukve sadgas akhloshia Iberia mtsqinvalebs ra da ganatebashia da minda ekha amimas gamovekhmauro. Da aqrelis am kots sakhelisuflebo trolebma es ro ai nachet da irakli ghmertma daglotsos da ramagaria da ai esenis kide khoitsi rogor ai eseti chveva iqo ra ai chven taobasats akhsos e qelaferi rodesats misha ro moetria qelafers adarebda 2004 tslamde ra khdeboda da mere sakartvelos istoria daiqo mishas periodchi 4 წლიდან და 2012 წლამდე მიდიოდა და ახლა ესენი ადარებენ ყველაფერს რომ 2012 წელს ესა ასე იყო, ასეთი ეკონომიკური ზრდა იყო, ასეთი ბიუჯეტი იყო და აი გავიდა 11 წელიწადი და სამჯერ გაზრდილია და როგორ და რანაირად და ბედნიერად. ჯო, რა არიცი? Ai იმდენად სასაცილო არის ახლა ეგ ყველაფერი. Ამო ახლა ვიღაცა დაიტყვის რომ შენო ქვეყნისო წარმატებაო არ გიხარიაო და ქვეყნისო წინსვლა არ გიხარიაო. Pecai de mami șulebu, cuvântul cinsula, rogura unde ghiharul de sadamie, roța aris, realuri cinsula. Roța, esari, oda peri blepida, tuili, hato unde au ico, jognahiri, coț, jognahiri, roies, oda peri, au ige. Poate și-au hedo tehla elementarul, ai am ciprebit manipulația, sfatul și-o risama sminda, mitoro, curat griba, daut, moro, E meori am bauia, idei, Edison, tu Edison, Richardsis, gamok, it hoe vida este, a este talke sociologii uricule vida. Moklet, rașia sa kmen ce mok argebu, amat mat ko esro, turme economica, bolo periodiari, guguneps, a gugunebul economica și vart, ori celța dia, ori procente, ori nișna economic, ori zrda guacta, ager turme, ideea e și procente, ani zrda guacta, amit turme și gvizlia. Mere gadavkhede statistikur monatsemebs katso agera amteni khania katso sakartveloshi ar qopiluar da sheizleba da martla ragatsa gamosorda tumsa qoveldghiuri kontakti mat fizikurat ara var sakartveloshi tu ara rafes ar gavtsilebi var da amdeni kartveli rato gamorbis sakartveludan tu ase ekonomikuri aqvaveba aris da ai tsifrebs gadavkhede ai statistikur tsifrebs gadavkhede da zalyan saintereso ragatsa aghmoachina es sasatsilo jerkho 125000 ქართველმა დატოვა საქართველო წინა წელს, აი ამ ორნიშნა ეკონომიკური ზრდის ორწლიან ეპოქაში. Და აქ რო ხედავ სამადლოდ ჩამოსულ ქართველობას, რანაირად ყველა თვითგადარჩენაზე როა, ამნაირ ბაღნარს გამოიქცენ რა თურმე და ყველაზე მეტ საინტერესო რა იყო, იცით? ახალგაზრდობა, რომელიც ძირითადად ითვლება 25-30 წლის მანძილზე, აი ამ სტატისტიკურ მონაცემებში იყო, რომ ახალგაზრდობის 50% არსად არაა დასაქმებული. Სად გინახიათ თქვენ? ეკონომიკა ყვაოდეს, ეკონომიკა ვითარდებოდეს და ახალგაზრდობის 50% იყოს უმუშევარი. Ეს არის ჩვეულებრივი ბლეფი და ჩვეულებრივი ტყუილი. 2024 წელიწადი. Ეს არის არჩევნების წლები. Მოდის ახლა არჩევნები, აი დააკვირდით აქცენტირება რაზე გააკეთეს? რაზე გააკეთეს აქცენტირება? Რომ თურმე წინა წელს გაუზრდიათ 20% პოლიციის ხელფასები, ჯარის და ამათი ხელფასები და აი ახლა კიდე გაზრდიან 20% 2024-ში და რაც მთავარია ქვეყანაში. Ქვეყანაში რეჟიმის მთავარი მცველი ვინა? Პოლიცია. Პოლიცია იცავს, აი, არ მინდა შეურაცხყოფა მივაყენო უამრავი მეგობარი მსახურობს პოლიციაში და მსახურობს კაცურად და ჯიგრულად და ადამიანურად რა, მაგრამ ჯო პოლიციელებზე რატო არის სიტყვა საერთოდ ნათქვამი ესეთი რაღაცა ძაღლი და ძაღლობა რატო ეძახიან პოლიციას?
რანაირი ცუდი პატრონიც არ უნდა ყავდეს, მაინც სისტემის ერთგულია. ეს სისტემა ის ემსახურება სამშობლოს, მაგრამ სინამდვილეში სამშობლო არსადარა არის რეჟიმი. Ამიტომ რეჟიმი რაზეც დგას, ეს არის პოლიცია, ეს არის ჯარი, ეს არის უშიშროება. Tu romeli me regims, უკმაყოფილო ყავს poliția, ჯარი და უშიშროება, ის ვერ გაძლებს. Ეგ აუცილებლად გაატრიალება და უბედურება მოხდება. Миша არაფერ განსხვავებულს არ აკეთებდა. Ზუსტად მიშამაც ის შექმნა, რასაც ახლა ესენი აგრძელებენ. Იმიტომ ეს მიშას და ამათი მოგონილი კი არა. Ეს არის ჩვეულებრივი სოფლიო სტანდარტი. Შენ თუ გინდა რომ ქვეყანაში შეინარჩუნო შენი რეჟიმი, შენ უნდა ყავდეს პოლიციელი, შეიარაღებული პირი უნდა ყავდეს ქვეყანაში მაყოფი, ვინ სისტემას ემსახურება. Ამიტომ ამათი მთავარი ესა რა ქვია, ამოცანა იყო ქვეყანაში შეიარაღებული კაცი ყავდეთ მაყოფი, პოლიციელი, ჯარი, ეს იყოს მაყოფილი და 40%-ით გაუზარდონ ხელფასი. აბა მეცნიერებს ეზრდებათ ხელფასი? Მეცნიერებს ეზრდებათ? Მე დედა მეცნიერი მყავ. Და სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევა და 320 ლარი აქვს ხელფასი. 40%-ით კიდეც რო გაუზარდო ხელფასი, ჰაჰაჰა 500 ლარამდე აუვიდეს ხელფასი. ხო, ანუ ეს არის ჩვეულებრივი ტრიუკი, მოდის არჩევნები, არ მოხდეს გადატრიალება, ბუნტი არ იყოს ქვეყანაში და ხელისუფლებას, ქვეყანა დაცლილია ახალგაზრდობიდან, ხელისუფლების ძირითადი მიმართულება რა არის? სამი მიმართულება აქვს ხელისუფლებას. პირველი, ეს არის პოლიცია, ჯარი და უშიშროების სამსახურები, რომლებიცაც უნდა გაუზარდოს ხელფასები და 40%-ამდე უზრდიან ხელფასებს. მეორე, საჯარო მოხელეები, სახელმწიფო მოხელე. ვითომ და რო კითხო, საჯარო მოხელე თავისუფალი შეიძლება იყოს. საჯარო მოხელეებს ეზდებათ ხელფასი. და მესამე, ეს არიან პენსიონერები. საქართველო ხდება პენსიონერების ქვეყანა. საქართველო იცლება ახალგაზრდობიდან, ვისაც თავის გადარჩენა და თავის გატანა შეუძლია გარბის ქვეყნიდან, ქვეყანაში რჩება პენსიონერი, პოლიციელი და ისე შემდეგ. ახლა მოდი დავკვირდეთ ეკონომიკურ ზრდას. საიდან გაგვაჩნია ეკონომიკური ზრდა ქვეყანაში? ეკონომიკური ზრდა გაგვაჩნია იქედან, რომ ქართველი ერის ახალგაზრდობის დიდი ნაწილი და შრომის უნარიანი ნაწილი გადაიხვეწა საქართველოდან, გაუხსნეს კარები, გაიქცა. საით გინდა, დასავლეთი გინდა, ჩრდილოეთი გინდა, სამხრეთი, ყველგან გაქცევაზია. ადექი წადი. მოცილდი საქართველოს, იქ იმუშავე და შენ ოჯახს გამოუგზავნე ფული და ოჯახი რო გექნა ყოლება მეტნაკლებად კმაყოფილი, ხო? ის მერე სახელმწიფოს აღარ დააწვება კისერზე. ამიტომ ახედეთ ეკონომიკურ პარამეტრებს. ეგრეთ წოდებული მთავრობის ეკონომიკური ზრდის მთავარი პარამეტრი რა არის? ემიგრაციის გზავნილები, რომელშიც რუსეთი ბნელი რუსეთი უკვე დიდი ხანია განუხრელად ყველაზე მეტ გზავნილს ახორციელებს საქართველოში, ერთად აღებულს ვიდრე მთელი ევროკავშირი მთლიანად და უფრო მეტსაც, ესა გიგანტი. საქართველო დაცლილია ახალგაზრდობიდან, სადაც ახალგაზრდული ენერგია არ არსებობს. ეგ რა ეკონომიკურ ზრდაზე უნდა იყოს ლაპარაკი? Tu, ჩვენი ქვეყანა არის პატარა ლუქსემბურგი, რომელშიც ძირითადად სამეცნიერო მუშაობა მიმდინარეობს და სადაც ძირითადად თავები არის თავმოყრილი, რომლებიც ახალი ტექნოლოგიების შექმნისთვის ყველაზე მეტ პატენტს ახორციელებს, ხო? აი ამაში არის საქმე. და ახლა იმასაც რო ჩავხედოთ, ჩემოკარგვებო, სკიდვის უნარიანობა 2012 წელს, 2012 წელს 100 და 120 ლარი იყო, ისა რა ქვია. ახლა შევხედოთ ჩვენ 2012 წელს რამდენი იყო ბენზინის ფასი, რამდენი იყო პურის ფასი, რამდენი იყო სიგარეტის ფასი, რამდენი იყო ლუდის ფასი, არაყის ფასი, ელემენტარულად, რაც ესენი რომ მოეთხრიეს პირველი რაზეც აწიეს ფასები. Ანუ ცხოვრების დონე კალათა, საარსებო მინიმუმი. მაშინ თუ გმაროდა სიტყვაზე ადამიანს საარსებო თვეში 200 ლარი, სიტყვაზე ვამბობ, არც მაშინაა საკმარისი და არც დღეს. დღეს ის 400 ლარი არაფელი. დაგინდათ ეხლა დაჯდებიან, რეჟიმი თავისას გააგრძელებს და
აქ რამე სიტყვი და ქვეყანა შენდება და ქვეყანა წინ მიდის და შენ ხარ ბნელი და უმადური და უსინდისო და გამომივა აქ მთელი შიბლების არმია, რომლებიც დაიწყებენ შენ რა მოგწონს ჩვენ ვერ გავიგებ. თქვენ ძირითადი მასა, ვინც ამას ლაპარაკობთ, ხარ დამონებული ფსიქიკის ადამიანები, რომლებსაც გადმოგიგდებენ ძვალს, რომელიც უნდა ლოკოთ, 20 ლარად და 30 ლარად თანახმახარ თხმა მიცეთ. მეორე კიდე არჩევნები მოვა და დაიხარჯება ქეში ფულები, შავი ფულები და რეჟიმი გააგრძელებს ცხოვრებას. სინამდვილეში, რასაც ეს ქოცები თქვენგან იღებენ და მერე 10 მაგათ ამოიღებენ თქვენგან, 10 მაგათ და 100 მაგათ ამოიღებენ თქვენგან, აი მერე ნახეთ რა დღეში ჩავარდებით. ბიჭო, აი ელემენტარულს დაუკვირდით რა, აი ელემენტარულ რაღაცას დაუკვირდით. ევროპაში ხო გვინდა და ეხ გამოქვეყნდა რომ საქართველოს 80% უნდა ევროკავშირში გაწევრიანება. ყველა გამორბის ევროკავშირში. ჩვენ გვინდა ევროპა, შინ ევროპაში, შიგ ევროპაში. ჩვენ ვართ ევროპული არჩევანი. ბიჭო, ელემენტარულ კითხვას გისვამთ. და ჩვენ შევასრულეთ ამოცანა. ჯერ ბიჭო, ევროპაში რომ მაფია არის და ევროპაში მშვენის პოლიტიკური მაფია როა, სადაა იმდენი? იმ 12 პუნქტში, რომელიც გამოაგზავნა ევროპაში შესასვლელად ევროპა და ვიღაცის ტრაკის უფლება როა მოთხოვნილი. თქვენ ნახავთ ევროკავშირი თხოვდეს საქართველოს, რომ საქართველოში რეალურად ადამიანის შრომის უფლება და ადამიანის არსებობის უფლება იყოს დაცული. ანუ ეს რას ნიშნავს? საქართველოში ადამიანი, ვინც მუშაობს, მას გააჩნდეს ღირსეული დაზღვევა და ღირსეული ანაზღაურება. საქართველოში ჩემო გამოსირებულო პრემიერო და გამოსირებულო ქოცებო, აი თავს ვიკავებ, რომ არ ვიგინო, არ ვილანძღო ერთმა მომწერა, რომ მინდა არგუმენტად დავწერო შენი ვიდეო, მაგრამ იმდენს იგინებიო, იმდენს იგინებიო, ხო? ვერ ვდეფო რა ნორმალურმა ხალხმა რომ ნახოს, ამიტომ ნორმალურმა ხალხმა რომ ნახოს ჩემო კარგებო, გეუბნებით ამნაირ რაღაცას. ნორმალური ხალხის გასაგებად გეუბნებით რა. საქართველოში მოქმედებს 1999 წელს ედუარდ ამბროსევიჩის მიერ მიღებული შრომის ანაზღაურება, სადაც თვიური ხელფასი, ვინმეს არ შეგეშალოთ, კანონით საქართველოში თვიური ხელფასი არის 20 ლარი. არ გეგონოთ საათობრივი. არ გეგონოთ საათობრივი. თვიური ხელფასი საკანონმდებლო დონეზე არის 20 ლარი. აი ამაში არის მთელი უბედურება და აი ამ 20 ლარის თვიური ანაზღაურება, 20 ლარის, ანუ რაში ეს საქმე? დამსაქმებელმა დასაქმებულს თვეში 20 ლარი რომ მისცეს ხელფასი, ის 19 თუ მიცა თვიური ანაზღაურებაზე, კი ბატონო, დარღვევა, მაგრამ თვეში 20 ლარი რო გადაუხადოს ხელფასი, სახელმწიფო სამსახური იქნება, კერძო სამსახური იქნება, ვერანაირად ვერ მოთხოვ პასუხს, იმიტომ რომ შენ კანონით, შენ ქვეყანაში კანონითა ამის უფლება. კანონითა ამის უფლება. კანონი რასაც აძლევს სასამართლოს, განაჩენს გამოიტანს. არც ევროპელებს ახსოვს შრომითი ანაზღაურება საქართველოში, ქართველის, და არც საქართველოს მთავრობას არ აძლევს ეს კანონი არ გადასინჯულა. აქ მე ახლა აქ არა მაქვს შრომითი უფლება და ვერ შრომობ და ვერ მუშაობ. ზარმაცი არა ვარ, მაგრამ არა მაქვს კანონის ქვეყანაა და ვერ მუშაობ. ხანდახან შავი სამუშაოები როცა არსებულა მიმუშავებია, მაგრამ კანონდარღვევით. ეს კანონდარღვევა იყო ჩვეულებრივი. კანონდარღვევა იყო. იმიტომ რომ 14 საათი გვიწელდა მუშაობა. 14 საათი არსად არ არსებობს. აი იძახეთ ახლა ევროკავშირი, იძახეთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა და 14 საათში მცირე ანაზღაურება 70 ევრო მაინც იყო საფრანგეთში. რომელიც ორი დღის ჩემი ნამუშევარი ბევრად დიდი არის დედა ჩემი მეცნიერი ადამიანის ნამუშევარი საქართველოში, როცა მუშაობდა. მაგრამ რანაირ პირობებში? 14 საათიანში. ევროპაში იცით ბიძია, რანაირ რაშია საქმე? და რატო არ ითხოვს ევროპა ამას? ევროპის ეკონომიკა ორ რაღაცაზე დგას.
ერთი ეს არის იაფინედლეული, რითაც ოდითგან ევროპელები იყვნენ კოლონიზატორები და კოლონიზირებული ქონდათ. აფრიკა იქნებოდა, ავსტრალია იქნებოდა, სამხრეთ ამერიკა იქნებოდა, თუ აზია იქნებოდა, შემოქონდათ იაფინედლეული და იაფი მუშახელი. აი ეს ორი რაღაცა. ორ რაღაცაზე დგას ქვეყნის ეკონომიკის განვითარება. Amito, Europa ძალიან კარგად იცის, რომ საქართველოში გამწარებული არიან ახალგაზრდების შრომით სამუშაოზე და ვერ ნახულობენ ვერაფერს, მაგრამ ევროპული შრომის უფლებებს ევროპაში არავინ არ აძლევთ. არავინ არ აძლევთ, აქ ჩამოყვანილია მთელი ახალგაზრდობა. იცით როგორი იცის ვინმე როგორი კაბალური ხელშეკრულებებია და როგორი ჩრდილოვანი ეკონომიკა მუშაობს ევროპაში? Uamravi cartueli da metanfeba da cerena comentarepsi rogoramushaveben cartuelebs torm aramarto cartuelebs sqvebsats uplebo khals kveqnebs romlebsats romelta pasportsats aranairi zala ar gaachnia rogor atqueben rogor agdeben rogor kapikebs azleben da es qvelamitsis eurokavshirshi qvelamitsis eurokavshirshi khmas aravin arigebs imetoro qvelas atqobs tken khuar gavichqdebat ro tken martla goniat ro აი გამომივლიან მე ვიღაცები განსაკუთრებით ეს ისინი რა ქვია პრო დასავლელები გრანტი ყლაპოზე რო არიან მიჩვეული საქართველოს რო რაფერს რო არაკეთებენ და მარტო გრანტს რო ყლაპავენ ან კატეგორია ხალხი რომლებიც ჩამოვიდნენ აქ და ყველა წვალებაში ცხოვრობს და ყველა იმაში მაგრამ ვიღაცის ტრაკის ბანაში და ვიღაცის ფეხის ბანაში რაღაცა ფული იშოვეს და შენ და აი გადაუგდეს რაღაცა იცით მათხოვრული კაპიკები გადაუგდეს და ეს მათხოვარი მონები დღეს გამოვლენ და შენ ევროპაში ხარ, ევროპას როგორ აგინებ, ევროპაში როგორ შეიძლება რაღაცა ხდეს, ამათთვის ეს მონები, ბლად, მონები, დედა მოტყნული ხალხი, ერთმეორეზე მეტ მიყოლებული ხალხი. ვისაც პოლონეთში უმუშავებია, გინდა გერმან ელემენტარულს გეკითხებით. ხო გამოვიდა სახელმწიფო თავდებად. ხო ბატონი ბიძგვინა ხო გამოვიდა თავდებად რომ საქართველოში ქარხნები ფაბრიკები ვერ აშენდებაო და ევროპაში გაგიშვებთო სამუშაოთო ხო ამბობდა ბატონი ბიძინი ხო იყო ეს სახელმწიფო პროგრამა რომ გააგზავნეს სახელმწიფო პროგრამაზე რომ გააგზავნეს ხალხი მარწყვის კრეფაში მათხოვრულ სახლებში რო აცხოვრებდნენ და მათხოვრული ანაზღაურება რო ჰქონდათ და გამოიქცა ხალხი იქედან არ იყო ასე? სადა ახლა ბატონი ბიძინი? სად იყო ევრო? და გეტყვით აგე. მაგათ ნამუშევრის წილში იჯდა იზორია, საქართველოს ელჩი და მთელი დესპანები. ისევე როგორც, აი ახლა ამდენი ხანი რო შიმშილობდნენ ქართველები აგერ. ამდენი ხანი რო გაძვალტყავებული ცხოლები რო იჯდნენ იქ. და გაჭირვებაში რო იყვნენ და რომ მუშაობდნენ, ხელფასებს რო არ უხდიდნენ. ვინმე მიაკითხა ჩვენი საელჩოდან, ვინმე თავი გამოიდო? ეს დანაშაულებრივი სინდიკატი, რომელიც შავი მუშახელით ამოძრავებს ეკონომიკას ევროპაში. სანამ იქ ერთი ამბები არ ატყდა და იქაც ნუ გონიათ, თქვენ არ მინდა მე ახლა ამ თემაზე საუბარი, უფრო მეტი ვიცი, ვიდრე შეიძლება ვინმეს ეგონოს, მაგრამ ეს არის ჩვეულებრივი ტრაფიკინგი. ეგრეთ წოდებული ადამიანებით ვაჭრობა. ჩამოყავთ ასობით ადამიანი, ათასობით ადამიანი, კაპიკებზე შეპირდებიან თის ოქროს მთებს და რძის მდინარეებს, გაუკეთებენ ვიზებს, მოწვევებსაც შემოკარგო და მერე ჩამოიყვანენ და ამუშავებენ და აგერ დააჯარიმეს, იგერ დააჯარიმეს, ასე დააჯარიმეს, ისე დააჯარიმეს, მერე გადააგდებენ და იჯექით ახლა თქვენ. და ევროპაში არ მომცეს და ვიცი სად ნახავს ქართველი სამართალს? ინაიციის საელჩო პატრონია, სათვისტომო პატრონია, თუ ვინ? არა, ამიტომ ევროპა ამას არ მოითხოვს. ევროპისთვის შეიძლება ზღვაში წვეთი არის 300,000 ქართველი, რომელიც არალეგალურად მუშაობს ევროპაში, მაგრამ მის ეკონომიკას ასე ჭირდება. მის ეკონომიკას ასე ჭირდება და ესია. რა ისრაელში არა ამასე? ჩაყავთ ქართველები შავმუშად ნატრულობენ მუშაობას და კაპიკებს უყრიან და მერე როცა უნდა ამოარტყავენ პანკურთა გამო. აბა ეხლა ევროპული სტანდარტით რო დაასაქმო, ეს ხალხი შენ იცი რა ხელა ფული უნდა გადაუხადო? ეგი ვისრაში ჭირდება? ესა უზარმაზ არის სისტემური დანაშაული რაც ხდება ჩვენთან. ამაზე ყველა აყვავებულია.
და ამ წილში ზის მთელი საელჩოები და დიპლომატები ჩვენი. ეს ხალხი ღმერთმა დაგლოცოს. Ვაიმე, ბიზინა, ხელფასი გაგვიზარდე, ეს გაგვიზარდე, ის გაგვიზარდე. ქალბატონო ირინა, თუ საიდუმლო არ არის, თქვენ რითი ხართ დაკავებული, როგორ ინახავთ ოჯახს? მე ოჯახი არ გამაჩნია. ცოლი არ მყავს, შვილი არ მყავს. მყავს ერთი მოხუცებული დედა, რომელიც არის საქართველოში, რომელიც შრომობს სამეცნიერო მოღვაწეობას ეწევა, აქვს 350 ლარი ამაზღაურება და პენსია. ევროპაში მე სამუშაოთ არ წარმოუსულვარ და გასამდიდრებლად და უკეთესი სოციალური პირობებისთვის. იძულება იყო ჩემთვის ემიგრაცია, იმიტომ რომ საქართველოში არ მიდგომება და მადლობა მაღალ ღმერთს იმისი, რომ ყავს ისეთი ადამიანები, რომლებთანაც შემიძლია წლები ვიცხოვრო. თუნდაც არ მიმუშაო, ვერ მიმუშაო, მაგრამ გარეთ არავინ გამომაგდოს და საჭმელი არ მიჭirdეს და სასმელი და არსებული. ამიტომ ერთი ადამიანი ყველგან გაიტანს თავს და მე ასე ვცხოვრობ. აი ესა ჩემი პასუხი მაგ ყველაფერს. Ну, ეხლა ჩვენ თუ გავიგონებთ, თქვენ არ იცოდით მართალია, მაგრამ რადგანაც მკითხეთ, პასუხობ, თორე მე არ მიყვარს ამ თემებზე საუბარი. რატო უნდა ვისაუბრო ჩემ პირად შემოსავლებზე და ჩემ ცხოვრებაზე და ჩემ არსებობაზე? ხალხს რა გონიათ, იცი, აქვს ზივარ, მე პუტინი მაფინანსებს, ის მაფინანსებს, ეს მაფინანსებს, ფულს ვიღებ ჯიბეში და ვარ ბედნიერად. იმიტომ რომ თვითონ ცხოვრობენ ესე მათხოვრულად. ფეისბუქის პოსტებით დაწყებული, აქციებით დამთავრებული, ყველა გრანტებზია ჩამოკიდებული. და მე რა უკვირთ, რა რატო არ ჩუმდები? რატო მიხდით, ბოდიშ, ინტერესის სფერო იყო თქვენი და მკითხეთ და გაგცემთ პასუხს. მე დასამალი არავისთან არაფერი არ მაქვს. ნამდვილად არ მაქვს დასამალი. რატო უნდა მქონდეს დასამალი იმისთვის, რომ შემოსავლები და ბიზნესები არ მაქვს და ასე სამუშაო არ მაქვს? რა უნდა მქონდეს? ის თუ ადამიანს დღეს ეს საქართველოშია სამწუხაროდ ასე დამკვიდრებული, ადამიანს თუ ფული არ აქვს საქართველოში და თანამდებობა არ აქვს, კაცად ათვლია. და ის არც ნათლი მირონა თუნდა ვინმეს, არც მეგობრა თუნდა ვინმეს და რაღაც, მაგრამ ეს საქართველოში ესე სამწუხარო დამკვიდრებული ისა, მაგრამ ადამიანობას ფულით ვერ იყიდი და ადამიანობას კიდე ფულზე ვერ გაყიდი, ეს გამორიცხული რაღაცა. კი ბრატ, ბრადიაგულად ვცხოვრობ, ნამდვილად არ მაქვს მაგის პრობლემა. არ მაქვს პრობლემა, სად დამთენებია იქ დამღამებია და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, თუ პირიქით რა. ასე რომ არ მაქვს მაგის პრობლემა. ამიტომ ხალხი, ხალხი, რომლებიც საქართველოში რეალურად, აი მაგალითად უამრავი ეგრეთ წოდებული სასტავი რგოლები, რომლებიც საქართველოში ხელისუფლებას აправებენ. ისინი ყველა ფულს იღებენ ამაში. აი, ელემენტარულად გადახედეთ, ამისთვის ყავთ მოგონილი ქოცების დედოფალი ნინოია ჯღარკავა და მისი სადაქალო და სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენლები. ამაში კიდე შავი ფული მიდის. აი, ამდენი ხანია ვითხოვ. ერთი რომელიმე ქოცი ბლოგერი გამოვიდეს, დამიჯდეს და მელაპარაკოს პირდაპირ ეთერში. ყველა ფულს იღებს. ესენი ყველა ფულზეზია. ესენი ყველა ფულზეზია. და თქვენ წარმოიდგინეთ ხალხო, რომ აი ამ ნაგავის, ამ აგენტურის შენახვა საქართველოში, რომ მოისპოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან, პენსიები გაორმაგდება და ხელფასებიც გაორმაგდება, მაგრამ არა, რეჟიმი სხვანაირად ვერ ახერხებს. რეჟიმი ხო იღებს ფულს, ხო ეს უჯიშო ხალხი, ვინც ზიან ხელისუფლებაში. გაქცემ აკო პასუხს. ხო, აი ეს ხალხი თვითონ ხო იღებენ ფულს სახელმწიფო ბიუჯეტიდან და მისი ოჯახი ხო სარგებლობს? აი ეს პარტია ოფიციალურად 40 მილიონს ხო იღებს ფულს და ხო სარგებლობს? ამის გარდა ეს შავი ფული იხარჯება და მიდის ჯიბეში. ეხლა აკოს გავცემ პასუხს. ჩადი ბიჭო საქართველოში, შენ არავინ დაგზდევს, ვის რად უნდიხარ ბიზნესს რო კაცი დაცინებს?
ჩემო აკო, შენ არავის არ უსურვებ მე იმას, რომ მის თავზე გაიაროს ის, რომ რაც მე გადა ჩემო ოჯახმა გავიარო. და ბიზნეს რა შეეხება, ხო, შენზე ადრე ვიცნობდი და სხვათაშორის პირადად. Და თუ გაინტერესებს, ფოტოსაც განახებ და ვიდეოსაც, მიკროფონს აქეთ მისწორებ და ამ პარტავნობაში არ ჩამომართო, 2012 წელი იყო და ასე ჭირდებოდა საქმის. ეხლა რა შეეხება მეორე ამბავს რა. საქართველოში დამზდევდნენ და დამიჭირეს იმის გამო, აი ხო ისურვე, შენ ვიცი რომ ხარ ამ ხელისუფლების მომხრე. საქართველოში დამიჭირეს იმის გამო და ორჯერ აღმიძრეს საქმე, რომ დიდგორობას რატო აღნიშნავდი და ლაივი რატო ჩავწერე, რომ რატო დამიჭირეს. საქართველოში აღმიძრეს ჩემოკარგო საქმე იმის გამო, რომ დავით გარეჯზე რატო მივდიოდი და უშიშროება 4 საათი მკითხავდა, რომ ხმას რატო ვიღებდი და იქდევს ახლა ეგ საქმე. და ეთნიკური შუღლის გაღვივების გამო აღმიძრეს საქმე. ჩამოგითვალო კიდე ესეთი რაღაცეები? ამიტომ შენ ჩემო ძმო არ ვიცი, საქართველოში ხარ, საქართველოს გარეთა ხარ, სოციალური პირობების გამო ხარ თუ რის გამო ხარ, ხო? მიხედე შენ საქმეს და მე უმასწავლი ჭკუას, მე ხო არ გასწავლი შენ ჭკუას. ეხლა რა შეიძლება ბატონ ბიზნეს? რომელსაც კაცი იმაშურა. ბატ ეხლა მისმინე ძმაო, ქრისტიანი კაცი თუ ხარ და მართლმადებელი კაცი თუ ხარ, ათმცნება გეცოდინება. ათმცნებაში წერია ესეთი რაღაც: არა ხმნა, არანაირი კერპი და არა ყოველი მსგავსი. და ყველა კაცი ცრუა არ საერთოდ არსებობს უფალი. რატო გაქვთ გაკერპებული ეს ადამიანი? ბიძინა ივანიშვილი იყო, რომელიც აფინანსებდა ნაციონალურ მოძრაობას. ბიძინა ივანიშვილის გადახდილი ფულით, ნაყიდი ტყვიებით ხოცავდნენ იმ ხალხს ქუჩაში. ბიძინა ივანიშვილის გადახდილი ფულით ფინანსდებოდა ის პოლიცია, ის ყველაფერი, რაც ხდებოდა, ის 7 ნოემბერი იქნებოდა, ის იქნებოდა. თანაზიარი არის თქვენი ბიძინა მიშას ცოდვების. და შემდეგ, როდესაც მოვიდა ბიძინა ხელისუფლებაში, იმის მაგივრად, რომ ესენი გაესამართლებია, მათთან ერთად გააგრძელა ცხოვრება და თავზე ერს დაასვა მოღალატეების გენეტიკური შთამომავალი, რომლის ქართულ ძველ ქართულზეც თურმე ტიროდა. ჩვენ აქ უნდა ვიჯდეთ. ჩვენ აქ თურმე უნდა ბიძინა გვეწოდებოდეს და ბიძინამ არ იყო რომ დაანგრია, ესა რა ქვია, და მარტო RMG Gold-დან ამოღებული ოქრო რამდენიმე დის მაგათ ჯიბეში. და ეს ქვეყანა რო ითვლით 80 მილიარდი, 70 მილიარდი მთლიანში და პროდუქტი, ამდენი შემოსავალი, ამდენი გასავალი. თქვენ მართლა გონიათ, რასაც გეუბნებიან ტელევიზორში, ისე მიდის საქმე? კაცი მომჯდარია ქვეყანაზე, როგორც ფეოდალი. რამეს იტყვით, ქმის უფლებას არ აგაქვს. ვისია ეს ქვეყანა? ბიზნესია ეს ქვეყანა და ქოცებისა ეს ქვეყანა? ბიჭო, თლათ რო კაი მთავრობა მყავდეს, მე შეიძლება მაინც უკმაყოფილოვიო ამ ჩემი მთავრობის. და მითუმეტეს ამათთან მაგ მილიონი პრეტენზია. პირველ რიგში სამართლებრივი პრეტენზია, გაიგე? სამართლებრივი პრეტენზია. არა, ბიძინა ჯიგარი კაცი. ბიძინა არის ადამიანების სულით მოვაჭრე ადამიანი, რომელსაც ადამიანები იყიდა ცოცხლად. ანგარებიანი ქველმოქმედება გააკეთა, იმიტომ რომ შენ ეს ილაპარაკო ახლა. და საპასუხო სხვა რაღაცა მიიღო და ჯიბეში ჩაიდო ქართველიერი სამართალი. აი ესა პასუხი. გოგოლის მიორტვიე დუში თუ წაგიკითხია, ძალიან კარგად გეცოდინება კორუფცია ამ მიმართულებით როგორ ხდებოდა. ჩიჩიკოვი მიდიოდა და გარდაცვლილების სულებს ყიდულობდა ბატონებიდან და შემდეგ ეუბნებოდა, რომ მე ამდენი და ამდენი ხალხი მაქვს და ფულს ასე შოულობდა და ას. ამა რაქნა, იცი? ცოცხალი ხალხი იყიდა პირადად. აი ამაშია საქმე. ჯიგარი მე სხვა რაღაცა ვიცი. ჯიგარი და უანგარო გმირები ჩვენი ქვეყნისთვის თავდადებული ბევრი მინახია. შეიძლება არ ქონია იმდენი ფული, რამდენი ფულიც ბიზნეს აქვს, მაგრამ თავისი ერთადერთი ყველაზე ძვირფასი სიცოცხლე გაუწერია სამშობლოსთვის უანგარო და შეწირული. ბევრს ვიცნობდი პირადად. ბევრთან მეგობრობდი. დღეს უკვე აღარ არიან ცოცხლები. ამიტომ ამათ ჯიგართან ბიზნა ვერასდროს ვერ მივა და ვერც მათ, იმიტომ რომ ანგარებიან ქველმოქმედებაზე მეტი სიდამპლე არაფერი არ არის. სადაც სამართალი არაა, სადაც სამართლიანობა არაა და სადაც ესეთი კლანური მართლობა. და მე ხო გეუბნები ძმაო, მე ჩემ ქვეყანაში. ამის გამო დამზდევდნენ და ძალიან ბევრი სხვა რაღაცეების გამო. და არა მარტო ჩემ ქვეყანაში, ჩემი ქვეყნის გარეთაც.
რადგანაც ბლოგერები არ მერთვებიან საუბარში, შენ გპასუხობ, იმიტომ რომ ვიცი რომ გულ შემატკივრობ ამ ყველაფერს. Რაში ვარ გეკითხები, რაში ვარ ბიძინა ივანიშვილის უმადური და გაგცემ პასუხს. ბიძინა ივანიშვილის უმადური იყოს ის, ვინც თვითონ ბიძინამ პირადად გაუკეთა სიკეთე და მერე დაივიწყა. Ეხლა შენ რო გაგიკეთოს ივანიშვილმა სიკეთე და იყო ბედნიერად, მოიქცეს 1-2-3 მილიონი. Და ამ დროს ადგეს და ბიძინა ივანიშვილმა დაღუპოს საქართველო. Შენ ხო ვერაფერი ვერ უნდა თქვა ბიძინა ივანიშვილზე, იმიტომ რომ შენ გაგიკეთა სიკეთე. Ამას ყია ვერბოვკა, მეტი კი არაფერი. Ეხლა მე რა უნდა ვქნა? ვიჯდე, სამება ამიშენა, ეს ყანდურები გააძღო, ეს გააკეთა, ის გააკეთა, სამაგიეროდ პიდარასტების კანონი მიიღო, სამაგიეროდ პლანის კულტივაცია უნდოდა, სამაგიეროდ აგერ რა ხმას არავინ არ იღებს გარეჯის თემასთან დაკავშირებით. ქვეყანა იცლება ენერგიიდან, ამიდან, იმიდან. ქვეყნის მართველობაზე რო თუ გააქვს პრეტენზია, რომ მოდიხარ ერის მიმართ პასუხისგებლობას თუ იღებ, აიღე, რომელი დემეტრე თავდადებული გამომიყვანეთ, ახლა ეგ მის მილიონებს და მილიარდებს ვერ შელევია და თუ ვინმე ერთი ბოზი და ჩათლახი იყო, ყველა ეყენა გვერდით და ყველა გვერდით უდგას ახლაც. Და მერე მემამადლის მის მოყვანილ იმას, რა ქვია, პრეზიდენტი პირველი თუ არ გამოადგა, მეორე თუ არ გამოადგა, მერე მემაბრალის იმას, რომ თურმე ბოზები ყავდა და ჩათლახები და მოღალატეები ყავდა იმაში, რა ქვია, და ხიდაშელები იქნებოდნენ თუ ეკა ბესელია რო გარყვნილი და 1000-ზე გადამხტარი ქალი იყო, რატო იყენებ? გვერდით ადვოკატად ყავდა დაყენებული. თინა ხიდაშელს რო კაცი თავდაცვის მინისტრად დანიშნავ, მერე სამშობლო სიყვარულზეა საუბარი? ხო, კაი, წევიდა ბიძინა და ბიძინას არ ახსენ. ვეში. ვიმის შეგენასვალე, რა ალალი კაცი ხარ, რა, რაფერ გჯერა ყველაფერი. კი, ბიძინა წასულია, არც სხვათა შორის რას გეტყვი, კიდე იცი, ჩემო აკო? ბიძინა წასული კი არა. ბიძინა 9 წლის მანძილზეც არაფერი არ იცოდა რაც ხდებოდა. ასე ბრმად აძლევდა მილიარდებს ნაცებს და თვითონ არაფერი არ იცოდა ჩემო ძმაო ნაცები ამ მილიარდებით რას აკეთებდნენ. ნაცების მილიარდებით აშენებული ციხე, ნაცების მილიარდებით ბიზნეს მილიარდებით აშენებული ციხე, ბიზნეს მილიარდებით შექმნილი პოლიციას, პეტრაზმი, ხოცვა, ჟლეტვა, წამება, ეს ბიზნეს კი არ იცოდა. ბიზნეს ის და უბრალოდ მისთვის. აი, ქვევი ჩამოქონდა და შამანივით ლოცულობდა და ზოოპარკს ხედავდა იქ და არაფერში არ ელეოდა. მივიდოდა ასე მიშა, ბიძინა 1 მილიარდი მინდა მიცემდა, მივიდოდა მე 2 მილიარდი მინდა მიცემდა, მე ნამეტანი რომ მოთხოვა. თურმე მე ამდენი არ მაქო და მე თურმე გახდა პრობლემა. აი რატო ჩემი ძმა ხარ? აი რატო ჩემი ძმა ხარ? ახლა მართლა მეუბნები, მართლა ლაპარაკობ მაგას, ქართველი კაცი ხარ, შეიძლება მეც მინდოდა, ბევრს უნდოდა რომ წამდეს. მართლა მინდა რომ უანგარო ქართველი არსებულიყო და ბიჭო, ეხლა ბიძინას ქველმოქმედებაზე რო იჭრის ხალხი ვენებს, ბიჭო, სარაჯიშვილის ქველმოქმედება ვინმე წაუკითხია? მართლა ქველმოქმედება რასაც ერქვა? არა ის რაც სიკეთე გაუკეთა ქვეყანას და ერს ილიასთან ერთად. მერე მისი აშენებული ქარხნები, ფაბრიკები, ეს ყველაფერი მუშებს გადაცა. ზუბალაშვილების სიკეთე წაგიკითხია? გაგიგია ფულიანი ქართველების? აბა ვის ადარებ ჩემო ძმაო? ვის ადარი? აი რა თუ ჩემი ძმა ხარ ერთი რა. მერე იმიტო იყო იგი სარაჯიშვილი და იმიტო არის მაგი ივანიშვილი. ეგაა ჩემო ძმაო. აა შემოვარდა აგერ იამზე ხორჯომელიძე პირზავარდნილი ნაცი. პუტინის აგენტურას რომ ეძახის და რუსეთუმეს და ეს მიშას ქალი ხარ შენ იამზე, მიშას. იამზე ხო ასუნდა და აჭუნდა და აცუნდა ბიძინა იმას, რა ქვია? შენ საყვარელ მიშას. ხო ასუნდა და აჭუნდა, მაშინ ხო არ იყო რუსეთის და პუტინის კაც, მაშინ ხო ერთი იყო. და მე ვარ რუსეთის აგენტი. ამიტომ ეს არის ჩვეულებრივი რეჟიმის მოთაფლა, რეჟიმის მომადლიერება, რეჟიმის ხარდაჭერა, ჩვენი საქმე, ქართველების საქმე. ცუდად რატოა ხალხო იცეით?
ჩვენ სიმართლე დავივიწყეთ. ჩვენ სიმართლე არ გვიყვარს, სამართლიანობა არ გვიყვარს. ჩვენ ჩვენი წინაპრებიც დავივიწყეთ, ყველაფერი დავივიწყეთ. ღმერთიც დავივიწყეთ, ყველაფერი. ძირითადმა მასა, მე გეუბნები. Am amdeni creștini cu sacarțelul și rogurți rogit cu eclesia și halchi. Da, dis mi-a arătat organ micit, mara. Amdeni creștini cu scuipana și da. Asta era creștinul la scorob de scuipana da. Asta era creștinul la scorob de sa zuga doi ba analogia arse. Da. Analogia arse cu sau cola pris. Cola peric na da uite scuipul. Rato. Rogura. Tășchiași, ghid cu apă, gălăgă teben, virtuf chakri anșignit, meret cauș chauk deben, dacă am nirtmanet, da se schimbic. Ah, me mașina Putin își co, es naționali cali me une, ma mașina Putin își co, bine, meret ato ei grebda, Putin își sischli am pulips, esa, șeni beladi, ha? Rato იღებდა, შენი ბელადი მაგ ფულებს და შენი ბელადი რატო ყიდიდა იმას ყველაფერს რუსეთზე და რუსულ ფულს რატო იდებდა ჯიბეში? გამეცი პასუხი ხო ქართველი ხარ, ხო საქართველოს შვილი ხარ. ყველაფერს რუსეთზე რატო ყიდიდა რუსული რუსულ ფულებს რატო იღებს დღემდე ხოშტარიები და სხვები რუბლებს რატო იდებ ჯიბეში? ჩემი აღებული რუბლები სანახეთ ჯერ ერთი ევროპაში შენც რო გინდოდეს რუბლს ვერც გადაახურდავებ და არც არანაირი ფინანსური გზავნილები არა ემინა. ხო ყავთ მაგერ რუსული პასპორტით ნაცებს ხოშტარია, ხო ყავთ იგი რა ქვია თავარი ყულაბა ნაცების ეს რა გვარია იგი? რუსთავი ორი რა ქონდა? ნაყოფია ვაშაძე, იგი ხო ყავენ ეს ხო იღებენ რუსულ ფულს? Au, კითხვა მარია მეკითხება, ვისტი ხარ ვერ გავიგეო. Ყველა ისტი ჩემთვის არის მონა. Მე წართმეული ზნეობა, წართმეული ადამიანი. Მე არავისტი არა ვარ. Მე ქართველი ვარ და უფლის მწავს. Ვინ ჩემი ქვეყნისთვის კარგს გააკეთებს, დაუფასებ და ვინ ჩემი ქვეყნისთვის ცუდს გააკეთებს, მივაფურთხებ და ვიტყვი. Გამოდით ამ ისტობიდან. Პრობლემაა საზოგადოებაში. Დამონდა ხალხი. Ეხლა არჩევნები მოვა. Ეხლა არჩევნებში ორი რაღაცა იბრძვის. საქართველოში იბრძვის ორი რელიგია. Ერთი ათეისტური პირწავარნილი ლიბერალისტური რელიგია, რომელსაც რედისონ რისერჩმა დაუწერა, რომ თურმე ამდენ ქართველს უნდა ევროპაში, ამდენ ქართველს უნდა იმაში, ამდენს უნდა იმაში, ამდენს უნდა ამაში. Ურწმუნო უღმერთო და მეორე ის რა ქვია, რიტუალების დონეზე დასული რწმენის ხალხი, რომლებსაც ჩემი მამაო თუ მეტყვის, მაშინ მოხაზავ, ჩემი მამაო თუ მეტყვის, არ მოხაზავ და ეს მეორე სექტა, ორი სექტაა გაყოფილი. წავა ახლა ამ ღვთლებთან სირბილი ამ საარჩევნოთ და აბა უქადაგე მრევლს ამდენი და აბა ეგი და აბა ეგი და ეს ღვთლები ნახევარზე მეტ თანაზიარი როა ამ ცოდვაში ყველაფერში და ეს მარაზმი, ბიჭო, აი დამონებული ქართველობა, რომელიც დამონებული ქართველობა, რომელიც ყველაზე საშინელი სანახავია, ბიჭო. აი, რომ გქონდეს ახლა შესაძლებლობა, ხო, ნამდვილად ჩინური სიბრძნიდან გამომდინარე, არ გავანადგურებდი არც ბიძინას და არც მიშას. გავანადგურებდი აი ამ დებილ ხალხს. იმიტომ რომ მონსტრების განადგურებით პრობლემა არ გვარდება, იმიტომ რომ ეს ხალხი ისევე შექმნის ახალ მონსტრს, ახალ კერპს. წავა ახალი კერპთა ყვანის ცნობა, იმიტომ რომ ონური ფსიქოლოგია არსებობს. Ai sam teli problema sa zogadoebashi. Agar ertma damitsera albat khumrobit datsera saprangistia. Ara, art saprangisti ara var. Miukhedavat imisa ro saprangets zalyan dit patis tsemda zalyan miqvars frangieri, sva erebidan ganskhovebit mak amis mizeze, imitoro didgoridan datsqebuli kartvelebis gverchi khshirat idgnen, ise rotsa uangarot tan artserti eri ar mdgara, es iqo 1921 tselsats. Ფელი ეს ყველაფერი, ეს იყო 2008 წელსაც, ეს ხდება დღესაც, უამრავ ქართველს მკურნალობენ და გვერდში უდგენ, არც საფრანგისტი არა ვარ, მე მკმარა რომ ქართველი ვარ და გულიმწყდება რომ ჩემი ქვეყანა არის მონებად დამონებული და მონათა აქცეული. აი ამაზე მწყდება გული. ამას როცა ვლაპარაკობ, მე ძალიან ბევრს არ ესმის, რომ მე თურმე ამის უმადური ვარ, იმის უმადური ვარ. ქვეყაიდეთ მამიშვილებო,
დემეტრე თავდადებულის ქვეყანაში, სოლომონ პირველის ქვეყანაში, აღმაშენებლის ქვეყანაში, გორგასლის ქვეყანაში, ქეთევანწამებულის ქვეყანაში, უამრავი გმირთა და გენიოსთა ქვეყანაში, ვინ აქვს ჩვენ ესა რა ქვია დღეს გმირი და პატრიოტი, ბიძინა რომელიც ეკვთიმ. Ჩემი პირით რომ ამბობ, ჩემო აკო მაგას, რომ ეს არ ვარგა და ის არ ვარგა და ეს არ ვარგა, ხო, ფაქტია. მე თუ ვინმეზე რამეს ვამბობ, მე ვამყარებ იმას, ისე კი არა რომ მე შეიძლება ვიღაცა არ მომწონდეს. ჩემ მოწონებაზე არა აქვს საქმე. მე მომწონს არ მომწონს, ახლა მე აი ქალები მომწონს ახლა და იარაღი მომწონს კიდევ აქ ეს ორი მამაკაცური ტოლვა და პოლიტიკოსები არც მომწონს და არც მიყვარს, მაგრამ ბიჭო, ხე ნაყოფით შეიცნობა და მე თუ არ მომწონს, მე თუ არ მომწონს, ხო? ვამბობ, იმიტომ რომ არ მომწონს და ეგეც შენი ბიზნეს დამსახურება არ გაანადგურა, აი ესეთი პოლიტიკური კლასი, როგორიც იყო ნაციონალური მოძრაობა. აი რომლის პირწავარნელი ეს არის, აი ეს იაბზე ხორჯომელიძე, რომელიც აგერ მწერს. ვინ გითხრა ჩემო კარგო, რომ ჭკვიანი ხალხი დაილია საქართველოში რა? თუ ჩემი ძმა ხარ, შენ საერთოდ არ იცნობ საქართველოს რა? მე ამის თქმა მინდა. წამოდი ძმაო, გაჩვენებ უამრავ ჭკვიან და განათლებულ ადამიანებს, რომლებსაც შეუძლიათ ქვეყანა ჩაიბარონ და ორ წელიწადში სამშობლოს ვერ იცნობ. მაგრამ არ არიან ისინი მონები, ისინი სამშობლოსთვის გააკეთებენ რაღაცას, მაგრამ ბიზნესთვის არ გააკეთებენ. არიტყვიან შავზე თეთრს. უამრავი მეცნიერი არის ჩემი მეგობრობ, ახლობლობ ამ ცოცხალი ისტორია ხალხთან, ლეგენდა ქართველებთან, რომლებითანაც ვიცი, რომ თბილისის ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პროფესორამ დაწერა 300,000 აიღო ფული და დაწერა დასკვნა, რომ თურმე საყდრისი არ იყო ქართული ისტორიული ძეგლი და მოაწერეს ამას ხელი, დაანგრიეს და ზიდავენ ამ ფულს. მაგრამ ბევრმა არ მოაწერა. მაგრამ ის ხალხი არავის არ ჭირდება, ეს ხალხი ჭირდებათ. ეს ნაბოზარი მოღალატე, ეგრეთ წოდებული ინტელიგენცია, რომელიც იჯდა ბიზნეს ჯიბეზე და ზის დღესაც და გამოვლიან და ყველაფერი მოწონთ ბიზნეს და ყველაფერი მოწონთ. ანდა შეიძლება გითხრან, რა იცი, არა მე ყველაფერი კი არ მომწონს, მაგრამ ვაიმე მიშა არ მოვიდეს. რა მნიშვნელობა აქვს იმას, რა დიპლომი გააჩნია? შეიძლება იყოს კატეგორია ხალხი, რომელიც ამას მართლა ალალათ ამბობს და გულით ამბობს და ვერ ხვდება. არიან ესეთებიც, ბევრი არიან, ვიცი, ჩემიც მაკაცია კაცო ესეთი. მისი აზრი აქვს, მე მაგის გამო კი არ ვიძულებ, ხორჯომელიძეს არ ვიძულებ აგერ. რამდენს წევლის მაგინებს რას არ მიძახებ, არ ვიძულებ. თვითონ რომ იცე უფლება ტყვიას მესვლის. არ ვიძულებ ამ ხალხს მაგის გამო, მაგრამ ესა უბედურება. ასე ქვეყანა ვერ გამვითარდება. ვერ გამვითარდება. მე გეტყვი, რომ აი ეს კოცები ნაცებს თუდად არ დაუსრულებიათ. ნაცებს რაც შერჩათ ჩემო ძმაო, ნაცებს რაც შერჩათ ჩემო ძმაო, ხო? ყოველ შემთხვევაში აქამდე შერჩენილია. ამდენი არავის არ შერჩენილია. ქვეყნის გაყიდვა, ღალატი, გადაბარება, გადმობარება, ამასკნა, იმასკნა, ბევრი არ იყო საჭიროთი, 150 კაცი იყო ქვეყანაში და საჭიროთი. მარა შეარჩინა ბატონმა ბიძინა მე ყველაფერი. აქედან გამომდინარე არ გაანადგურა, იმიტომ რომ მთელი ცხოვრება ეძახოს ქართველებს, მე თუ არა აგერ ნაცები მოვლიან. დობი მოისვენე, რა იყო, რა გჭირს? მოისვენე მაკაჩერდი. მაგრამ რაშია საქმე? ძალიან მარტივადაა ყველაფერი. ეს ხალხი ჭირდებოდა. ნაცები ბიზნეს გარეშე ვერ იარსებებია. ცოდვის თანაზი არის ეს ხალხი და საერთოდ ჩემო ძმაო, საქართველოს მართლობაში არსებობს საქართველოს მოღალატეთან კავშირი, რომელიც შევარნაძემ ჩამოაყალიბა, რომელმაც დაამკვიდრა ეს პოლიტიკური აზროვნება, დაამკვიდრა ეს საზოგადოებრივი წყობა და ყველა ესენი არიან პატარა შევარნაძეები. ის ხო იყო ვარლამ არავიძე,
მონანიებას ხო ხარ ნაყურები? ესენი არიან აბელ არავიძე. ასე მიდის ცხოვრება და გევიხაროთ ახლა და უკრათ ტაში. პენსია არის 415 თუ 420 გახდება საარჩევნოდ. და რაფერაც ღარიბაშვილის პენსიონერმა მამამ 37000 ევრო გადაუხადა მის უტუ კვერცხება, ყერებიან შვილიშვილს. Da, გააგზავნა დასასვენებლად ცაცხა. Ისე გაძლებენ ჩვენ პენსიონერებს. შეთერთი. Წამალი, წამლის ფასი იკითხეთ, წამლის მაფიაში შეიხედეთ. ენერგეტიკის მაფიაში შეიხედეთ. Ეხო იძახოდეთ. არ გვინდა რუსეთიო. Და დვეგე რუსეთმა არ გაიტანო თუ არსათო ბენზინიო. Sopis pasebi aქვს თბილისში დადებული ამ ყველაფერს. ნახდა პატარახანში ბენზინი რამ ხელა გაძვირდება, მე მოიმატებს პასები ისევეს. ეგერა გვერდით ირანი, შემოიტანეთ ირანიდან, კაპიკები ღირს ბენზინი. Არა. შეიძლება მაგის შემოტანა ბიზნესს დაასანქცირებდე. ეს საზოგადოებრივი წყობა. ამიტომ მთელი პრობლემა რა არის, იცი? ერში სადაც ინტელექტი და სადაც ჯანსაღი კრიტიკა. იცვლება საშიშად და მტრობად. იმერს მომავალი არ გააჩნია. არ გააჩნია იმერს მომავალი და ჩვენი მომავალი ზუსტად ასე მიდის. და მე რას გეტყვით, იცი? ყველა არის ამ ყველაფრის თანაზიარი. მთავრობას ნუ დააბრალებთ ამ ყველაფერს. თქვენ თავს დააბრალებთ. მე უამრავი ცხოვრებაში უამრავ პროტესტებზე ვყოფილვარ, უამრავი რამე მინახია და მინახია რა, იცი? როდესაც ადამიანს აქვს პრობლემა და ამის გამო ყვირის წივის და კივის. დაუდგები გვერდით და როდესაც ამ პრობლემას მოიგვარებს და უდგება არჩევანი. იყოს მარტო თვითონ კმაყოფილი მისი პრობლემის მოგვარებით, თუ მისნაირი პრობლემები კიდე სხვასაც რო გააჩნია, იმას გვერდით დაუდგეს. და ამოიღოს ხმა. არიხებს. იმან მისი მოიგვარა და სხვა ფეხებზე კიდე. მეკე მოიგვარა ჩემი. ასია ეს. ასია, როგორც რიგითი მოქალაქის დონეზე, ასია დიდ მასშტაბშიც. ამიტომ ჩვენ ქევარ ყოფილი ბიზნესი და აგენის ნაციონალი დედა რო ატირე დანარჩენები, ვინც რამე სიტყვის ბიზნესზე ეგრევე ნაციონალია. არ უყვართ ქვეყანაში, არც სიმართლე უყვართ, არც ინტელექტი უყვართ, არც ჯანსაღი კრიტიკა უყვართ, არც პატრიოტები უყვართ საქართველოსში. უღებულობთ ამას. ასე, მე ვიყო კარხად და ნაია ხატას კრაიამ. უკრაინელებმა იცინ ხმა. ეხლა ფინალში მინდა ერთ თემას შევეხო. დიდად აღარ მოგაწყინოთ თავი. უშიშროებას დაუბარებია. არსებობს ასეთი რეაქციული ძალა, რომელიც არის ფერადი რევოლუციების